მადლობა დღევანდელ ეთერში მონაწილეობისთვის. ყველა ერთად მოვისმინეთ ირაკლი კობახიძის განცხადება. თქვენ აღიქვამთ თუ არა ამ განცხადებას როგორც შანტაჟს, როგორც ამას დანარჩენი პოლიტიკური ოპოზიციური სპექტრი აფასებს და ახასიათებს. Шад гемшидобиса ана гмадлот моцоевсатис მე მინდა უპირველეს ყოვლისა ბარბაროდა მოგილოცოთ თქვენ სრულიად საქართველოს და დაგბედებოდეს ოლიგარქის გარეშე ქვეყანა რაც დღეს განცხადებები გაკეთა ეს არამხოლოდ შანტაჟია არამედ ეს არის მცდელობა დამყარდეს დიქტატურა ქვეყანაში სწორედ ასე იქცეოდა ჰიტლერი 33 წელს როდესაც ის რაიხ კანცლერი გახდა აკრძალა პარტიები აკრძალა პროკავშირები აკრძალა სხვა დამოუკიდებელი სუბიექტები და დამყარა დიქტატურა მაგრამ თუ ის სხვა იდეოლოგიური ნაცისტური იდეოლოგიური პლატფორმიდან ამოდიოდა ქვეყანაში არის ოლიგარქიული დიქტატურა ნაციზმის ფაშიზმის ნაირ სახეობა როდესაც სოციალური ფაშიზმის ნაირ სახეობა როდესაც ერთი გაქსუებული მილიარდელ მილიონერთა ჯგუფი აპირებს დაიმორჩილოს დანჩენის საზოგადოება დამყაროს დიქტატურა სწორედ ამის ეს განცხადებები გააკეთა მან აკრძალავ პარტიებს შეუწყვიტავ დაფინანსებებს თუ ისინი ჩვენ ჭკუაზე არ ივლიან არ გადადგამენ იმ პოლიტიკურ ნაბიჯებს რომელიც ჩვენთან იქნება შეთანხმებული ჩვენი სასარგებლო იქნება გააპრავებს იმ არჩევნებს ყალბ არჩევნებს რომელიც ჩაატარეს და აქედან გამომდინარე დღეს პარტიის ლიდერმა შალა ნათელაშვილმა ამასთან დაკავშირებით გააკეთა სპეციალური განცხადება. ამას ჭირდება მკაცრი პასუხი. პირველი, სანამ ჩვენ დასავლელი მოკავშირეები არ შეაფასებენ ამ განცხადებებს ამ ასე ვთქვათ ქმედებებს, რომელსაც ხელისუფლება ახორციელებს, მანამდე მე ვფიქრობ მოლაპარაკებები არ უნდა შედგეს. ეს ერთი, მეორე უნდა დასავლურმა სახელმწიფოებმა დაიწყონ სანქციების პროცესი არამხოლოდ ივანიშვილზე, არამედ მის გარემოცვაზე მილიონერთა კლუბზე, რომლებიც აპირებენ ქვეყანაში დიქტატურის გაფორმებას და მესამე უნდა შეიქმნას ოპოზიციისგან საერთო სახალხო პარლამენტი, როგორც საკონსულტაციო ორგანო გარდამავალი ორგანო, რომელიც ერთიანი სტრატეგიით იმოქმედებს აი ამ პირობებში, როდესაც ქვეყანა ამ გამოწვევის წინაშეა, მყარდება დიქტატურა და ამას ყველამ უნდა ჩავხედოთ თვალებში, ჯერ მიიტაცა ძალაუფლება გაყალბებული არჩევნების მეშვეობით და შემდეგ გადავიდა უკვე მოწინააღმდეგე პოლიტიკურ ორგანიზაციებზე, ითხოვენ მათ გაუქმებას, მათ შორის თავისუფალი მედიის წინააღმდეგ მიმდინარეობს გალაშქრება, სისხლისმღვრელი საქმეების აღძვრები, მათი დამფუძნებლების, მათი მართველების წინააღმდეგ, ანუ მთლიანად უნდა მოედანი მოასუთაოს და 21 საუკუნეში ცდილობენ, რომ დიქტატურა დაამყარო. ეს არის მთელი ქვეყნის გამოწვევა, მთელი საზოგადოების გამოწვევა, ან ჩვენ ვიქნებით მონები, ან თავისუფლებისათვის მებრძოლები და ჩვენ მიუხედავად იმისა, რა მუქარაც არ უნდა წამოვიდეს, არ ვაპირებ შეგუებას, გავაგრძელებ ტრადიციულად პრინციპულად შეუვალად ბრძოლას და დარწმუნებული ვარ აუცილებლად დავამარცხებ ამ ბანდას. მადლობა გიორგი, რომ იყავით ჩვენი სტუმარი, მე გაძლევთ პირობას.